მგონი. მაქვს იმის შეხება, რომ თქვენ არ მოცემთ. მართლა რას აკეთებ? ხუთად არ ნორმალური ხუთად არ გაგიყო. ბიჭო, ნორმალური ხარ, გაჩუქი. არ გაგიყო. რა 90% ლაპარაკობ, მართლა ნორმალური. ის 10-ს არ უნდა ისაუბრო, მე რომ ვკითხო, ჩემო. 10 არ უნდა ვისაუბრო, აბა რატომ მიყვარი აქ? რატომ მოყვარი? აი ნორმალური ხარ, სად გონია თავი? რა სისულელეა მაკა ეს? ეს რა სიგიჟეა, რას აკეთებს ეს კლოუნი? დამცირებული ხარ? ეს კლოუნია. დამცირებული ხარ? არა, კლოუნი ხარ. ეხა კალმისტარი რო დადე. კლოუნი ხარ. რო დადე. ამ კალმისტარი. გაჩუმდი. სხვა დროს ხელი და ვერ გააგდებდი. პირდაპირ გეუბნები, იმიტომ რომ შეურაცხყოფის მიყენება ადამიანისთვის შენთვის არის პროზაული. რა პროზაული, ბიჭო, რას აკეთებ? იმიტომ რომ საარაკო წყვილს აპარაკობ. მელიები არ შეიძლება ქვეყნის პოლიტიკაში იყვნენ. ასეთი ადამიანები არ შეიძლება ჩემთან მოიყვანეთ ბავშვები სკოლაში. 100 კაცი დამირეგისტრირდა, დილას გამოვაცხადე და კაროჩე უნდა დაინგრეს ეს სისტემა რა. არ შეიძლება ეგეთი ხალხი გაიზარდოს და პოლიტიკაში იყოს. ეს არ შეიძლება ყველის და მართალის. ყველის და მართალის გარჩევა იყოს ესეთი პრობლემა. თქვენ არ ქონდეთ საშუალება ჟურნალისტს, აი ეს სიგიჟე გააჩეროთ. ჟურნალისტს ერთი საათი ხო უსვი. რომლის ეს კითხვა არ გებადება, 53 პოლიტიკური პარტიების არსებობა. გაჩერდი, რა შენ დღეს იკადრე? რა შენ აი აქ იკადრე? არა, იმისი 10% არ რა ბულშიტ იგი შენ აქ მოახდენე? რასაც იმსახურებ ახო. რა ის მე ლაპარაკობ, შენ ვინდა? აი არ გვინდა, რა გინდა? საერთოდ ვინ? არა, შენ მოუწოდებ საზოგადოებას, რომ ბაზები მოიყვანო სკოლაში. იდიოტი, პროსტა აი პროსტა ისეთ რამეს აკეთებ, რომ ჩვენ არც ერთმა აზრი არ გამოვთქვათ, რომ შენ არ მოგიწიოს შემთხვევით ამ აზრზე პასუხის გაცემა. არა, ანუ ვაფშე არ აი ამას უნებლიეთ ეხა შენ მე უბრალოდ ამდენი ხანი გისმენე. არა, მოგცემ ეხა აი საგანგებო. ეგეთი რაღაცა შესაძლებლობას, იმიტომ რომ არ ხარ შენ მოახო. მიჩვეული არ ხარ. შენ 4 ადამიანთან ხარ მიჩვეული. რა ოთხამდე გაჩუმდი. იმიტომ რომ შენ ისეთი აპლომი გაქვს. სკოლაში ბავშვი შენ მზად უნდა მოიყვანოს. ხო და შენ დაირიტიმები რო არ გაიზარდონ. შენ დაირიტიმები რო არ გაიზარდონ. შენთან უნდა მოიყვანოს. ბატონებო, აკრიტიკებთ. შენ ბავშვი როგორ უნდა მოიყვანეთ ჩემთან ბავშვი. ტელევიზიებს, საზოგადოებრივ მაუწყებელს აკრიტიკებთ, უკაცრავად. ცოტა ხანში აი აპოლიტიკო ჩააბარებთ თქვენ შვილს. ყველის და მართლის გარჩევა არ შეგიძლია, მოსმენა არ შეგიძლია, არაფერი შენ არ შეგიძლია. ვაფშე არ არსებობს. პოლიტიკოსი არ ხარ, გამოგიგონეს, გამოგონილი ტიპაჟი ხარ. ვაფშე ტიპი, რომელსაც აი ეს უნარი აქვს, რაც შენ ეხლა აი აქ აჩვენე, აი ამას ეძახიან პოლიტიკოსობას, რაღაცას ბოდავ, რომ ვითომ ხალხთან დადიხარ, ვითომ რაღაცა პოლიტპატიმრებიო, ის პოლიტპატიმრები შენ სინდისია, შენ ძმაკაცების სინდისია ის პოლიტპატიმრები, შეგონება იმათ მართლა ნერვიულობ. სინამდვილეში ხარ მთავარი ბარიერი ბიძინასი, რომ შემთხვევით იმას არავინ არ მიეკაროს, იმიტომ რომ სადაც თქვენ არ განადგურდებით, ბიძინას არაფერი არ ეშველება. იმიტომ რომ ბიძინა ხალხი ხარ. იმისათვის, რომ ჯერ პირდაპირ გეუბნები, არაფერი საწინააღმდეგო არ, იმისათვის, რომ ჯერ ატივისება დაიმსახურო საზოგადოების მხრიდან, რომ შენ უბრალოდ გადაფარო ყველანაირი აზრი, აი ეს ხიზა კონდიციაში უნდა იყო, რა აზრი აქვს, რა ხიზა კონდიციაში უნდა იყო, ხიზა კონდიციაში. ხო გასაგებია რაც არის.